ვინც როდი სკოტის ფონდში არ გადიოდა ინგლისურის კურსებს, ჰქონდა ძალიან დაბალი შედეგები. Da mito სურველი ძალიან ბევრი, ადგილი ცოტა. პანკისის ხეობის სოფელ დუიში არსებული როდი სკოტის სახელობის ინგლისური ენის სწავლების ცენტრის მოსწავლეებმა ერთიან ეროვნულ გამოცდებზე უცხო ენაში უმაღლესი ქულები მიიღეს. Ამ რაოდენობის მაღალი ქულები ქრისტ მოსწავლეებს ჯერჯერობით არ აქონიათ, რაც ეს ეროვნული გამოცდები დამკვიდრდა. 99, 96, გვაქვს 89, 91, 84. ანუ 80-ზე ზევით ქულები ძალიან ბევრია. სწავლის დონე ძალიან მაღალი იყო, მაგრამ მე ვერ გამოვიყენე ჩემი შესაძლებლობები, მხოლოდ 91 ქულა მივიღე. თუ ერთი უცხო ენა მაინც იცი, ეს ძალიან დიდი პრიორიტეტია, არა მხოლოდ საქართველოში, არამედ ამ საქართველოს საზღვრებს გარეთაც. ინგლისური მე სხვაგან არც მისწავლია, რაც ვისწავლი, აქ ვისწავლი ამ ცენტრში, არც მომზადებული ვარ, არცად. Ну, მაღალი დონე არის, მასწავლებლების არიან მაღალი დონის კარგად განათლებული მასწავლებლები და მე მომაკვლევებს. როდი სკოტის სახელობის სასწავლო ცენტრი პანკისში 2008 წელს გაიხსნა. აქ ინგლისურ ენას 200-ზე მეტი მოსწავლე ეუფლება. საკმაოდ მაღალი დონეა, ყოველ შემთხვევაში სკოლაში რასასწავლობ, იმაზე უფრო მაღალი დონეა და მე ვფიქრობ, რომ გამომადგება, იმიტომ რომ წელსაც მქონდა გამოცდები, მე 10 კლასში გადასასვლელი ინგლისურში, საერთოდ ნერვიულობაც არ დამჭირდა, იმიტომ რომ ვიცოდი, რომ არ ექნებოდა იმდენად ძნელი სკოლის დონე ჩემთვის. მყავს 200-ზე მეტი მოსწავლე, აგვაქვს კლასები ომალოში, ჯოყოლოში და დუიში, ადრე ქონდა წინუბანში, მაგრამ ეხლა დაიხურა აღარ. უტარდებათ კვირაში 3 გაკვეთილი, 2-2 საათიანი. როდი სკოტის ფონდში პანკის ხეობიდან ნებისმიერ მსურველს შეუძლია მოვიდეს და უფასოდ გაიაროს ინგლისურის კურსი.